ვაგრძელებთ სალექციო კურსს რელიგიის დარწმენის თავისუფლების შესახებ. ამჯერად უკვე ვისაუბრებთ ამ უფლების ინდივიდუალურ ასპექტებზე. წინა საუბრები ეთმობოდა ზოგად და შესავალ საკითხებს. ამ მომდევნო 7 საუბარი, 7 სალექციო საკითხი კი უშუალოდ ინდივიდუალურ ასპექტებს დაეთმობა. რაც პირველ რიგში უნდა აღინიშნოს და ზოგადად გავითვალისწინოთ ამ ნაწილთან დაკავშირებით არის ის, რომ აქ განხილული საკითხების უმეტესობა თავისი შინაარსით არის ინდივიდუალური ბუნების. თუმცა ზოგიერთი მათგანი ცხადია შეიძლება განხორციელდეს კოლექტიური ფორმითაც. მაგალითად, როდესაც საუბრობთ საკუთარი რელიგიური წამსის გავრცელების უფლებაზე, ეს შეიძლება განხორციელდეს როგორც ინდივიდუალურად, ანუ ერთი მორწმუნე კერძო პირის მიერ, მორწმუნე ადამიანის მიერ, ასევე ცხადია შეიძლება იყოს რელიგიური თემის საქმიანობაც. მიუხედავად ამისა, ჩვენ მაინც მივიჩნიეთ, რომ ეს უნდა ყოფილიყო ინდივიდუალური ასპექტების ნაწილში, იმდენად რამდენადაც მეორე მხრივ ამ უფლებას გააჩნია ინდივიდუალური ასპექტი იმ პირის თვალსაზრისით, იმ პირთან მიმართებით, ვის მოქცევასაც მისიონერი ცდილობს, ანუ ვის მიმართაც ხორციელდება მისიონერული საქმიანობა. შესაბამისად, ეს საკითხი და სხვა საკითხები, რომელსაც ერთდროულად შეიძლება ქონდეს ინდივიდუალური და კოლექტიური ასპექტები, ჩვენ მივიჩნიეთ, რომ უპრიანი იქნებოდა ყოფილიყო სწორედ ინდივიდუალური ასპექტების ნაწილში. ამდენად ჩვენ ხაზგასმით კიდევ ერთხელ აღვნიშნავთ, რომ ის ფაქტი, რომ კონკრეტული უფლება შეიძლება ხორციელდებოდეს ინდივიდუალურთან ერთად კოლექტიური ფორმითაც, ეს ხელს არ უშლის იმას, რომ ეს უფლება გაანალიზებული და გაცნობიერებული იქნას როგორც ინდივიდუალური რელიგიის დარწმენის თავისუფლების ინდივიდუალური ასპექტი. რაც შეეხება უშუალოდ ამ სალექციო საკითხს, პირველ რიგში ჩვენ პირველ სალექციო საკითხს ინდივიდუალური ასპექტების მხრივ ჩვენ ვისაუბრებთ კეთილსინდისიერი წინააღმდეგობის შესახებ. კეთილსინდისიერი წინააღმდეგობა ეს არის რელიგიისა დარწმენის უფლების ნეგატიური ასპექტი, რაც გულისხმობს იმას, რომ არ შეიძლება ადამიანი იძულებული იყოს, არ შეიძლება ადამიანის იძულება მოექცეს საკუთარი წამსის, საკუთარი რელიგიური რწმენის თუ ფილოსოფიური მსოფლმხედველობის ან სინდისის საწინააღმდეგოდ. კეთილსინდისიერი წინააღმდეგობა შეიძლება ვლინდებოდეს როგორც სამხედრო სფეროში, რაც ყველაზე უფრო პოპულარული შემთხვევაა, ასე შეიძლება ითქვას. ასევე შეიძლება ვრცელდებოდეს სამოქალაქო სფეროში, თუმცა სამოქალაქო სფეროში კეთილსინდისიერი წინააღმდეგობა საკმაოდ შეზღუდული უფლება იმ თვალსაზრისით, რომ სამოქალაქო სფეროში ამ უფლების საპირისპიროდ არსებობს თანასწორობის ვალდებულება, ანუ ყველა მოქალაქის მიმართ თანასწორი მოპყრობის ვალდებულება, რასაც ვერ დაძლევს ადამიანის რწმენა, რომ ადამიანის სინდისიდან ან რწმენიდან გამომდინარე წინააღმდეგობა. შესაბამისად, კეთილსინდისიერი წინააღმდეგობა სამოქალაქო სფეროში ჩვენ დიდ დროს არ დაუთმობთ, სწორედ აი ამ თეზისით შემოვიფარგლებით, რომ ცხადია არავინ არ შეიძლება იყოს იძულებული იმოქმედოს საკუთარი რწმენის ან სინდისის საწინააღმდეგოდ, თუმცა მეორეს მხრივ ვერც დამსაქმებელი და ვერც სახელმწიფო ვერ იქნება ვალდებული, რომ დასაქმებულს ან საჯარო მოხელეს შეუქმნას ისეთი პირობები, რომელიც დაიცავს მის რწმენას, თუმცა ამავდროულად დაარღვევს თანასწორობის პოლიტიკას ან თანასწორობის უფლებას მოქალაქეების მიმართ და იმ პირების მიმართ, ვინც ამა თუ იმ სახელმწიფო სტრუქტურის თუ კერძო კომპანიის მომსახურების მიმღებია. რაც შეეხება სამხედრო სფეროში კეთილსინდისიერი წინააღმდეგობის უფლებას, ეს თავისი შინაარსით გულისხმობს იმას, რომ ადამიანი არ შეიძლება იძულებული იყოს გაიაროს სამხედრო სავალდებულო სამსახური, როდესაც მისი რწმენა ეწინააღმდეგება ადამიანის მიმართ მომაკვდინებელი ძალის გამოყენების კონცეფციას. თავისი შინაარსით კეთილსინდისიერი წინააღმდეგობა ყველაზე უფრო მკაფიოდ გამოხატავს
რელიგიის და რწმენის თავისუფლების პერსონალურ ბუნებას, ინდივიდუალურ ხასიათს იმ თვალსაზრისით, რომ კეთილსინისიერი წინააღმდეგობა უნდა გამომდინარეობდეს არა მხოლოდ ამა თუ იმ რელიგიურ კონცეფციიდან, ან ფილოსოფიური მოძღვრებიდან, არამედ ეს წინააღმდეგობა მოწდება თვითონ პირის რწმენის ფენომენიდან გამომდინარე, ანუ თვითონ პირს რამდენად აქვს შემეცნებული, რამდენად არის მისთვის ღირებული ეს წინააღმდეგობა, ანუ სუბიექტურად თვითონ რამდენად ეწინააღმდეგება მოგდინებელი ძალის გამოყენებას. ეს გულისხმობს იმას, რომ თუ კი ადამიანი აცხადებს, რომ მისი რწმენა არის მისი სინდისი, ან მისი პირადი რწმენა ეწინააღმდეგება სამხედრო სავალდებულო სამსახურს, ის ფაქტი, რომ მისი რელიგია შესაძლოა ესე სავალდებულო ფორმით არ უარყოფდეს სამხედრო სავალდებულო სამსახურის გავლას, თავად ის ფაქტი, რომ მისი პერსონალური აღქმა საკუთარი რწმენის და საკუთარი სინდისის უკვე საკმარისია იმისთვის, რომ დადგინდეს კეთილსინდისიერი წინააღმდეგობის არსებობა. სხვაგვარად რომ ვთქვათ, შესაძლოა პირს კონდეს უფრო კაცრი დამოკიდებულება ამ საკითხის მიმართ, ვიდრე იმ ფილოსოფიურ მოძღვრებას, ან იმ რელიგიურ დოქტრინას, რომელსაც ის აღიარებს და რომელიდან გამომდინარეც მას უყალიბდება შესაბამისი წინააღმდეგობა. მნიშვნელოვანია ვთქვათ, რომ რელიგიის და რწმენის თავისუფლების შესახებ არსებული საერთაშორისო ნორმები, იქნება ეს ევროკონვენციის მე-9 მუხლი თუ სამოქალაქო და პოლიტიკური უფლებების შესახებ საერთაშორისო პაქტის მე-18 მუხლი, ასევე საქართველოს კონსტიტუციის მე-16 მუხლი პირდაპირ ამ უფლებას არ გულისხმობს. არ ითვალისწინებს, ანუ ტექსტობრივად არ არის მასში მოცემული, თუმცა არსებითად ეს უფლება სწორედ კეთილსინდისიერი წინააღმდეგობის უფლება სწორედ რელიგიის და რწმენის თავისუფლებიდან გამომდინარეობს. ამის შესახებ პირდაპირ არის აღნიშნული გაეროს ადამიანის უფლებათა კომიტეტის 22 ზოგადი სახის შენიშვნაში სამოქალაქო და პოლიტიკური უფლებების პაქტის მე-18 მუხლზე, სადაც პირდაპირ არის მითითებული, რომ ეს უფლება სწორედ რელიგიის და რწმენის თავისუფლებიდან გამომდინარეობს. რაც შეეხება კონვენციის ორგანოების პრაქტიკას, ძალიან საინტერესოა ეს პრაქტიკა თავისი განვითარების დიაპაზონით, მაშინ იმ თვალსაზრისით, რომ პირველ ეტაპზე ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენცია საერთოდ არ ცნობდა კეთილსინდისიერი წინააღმდეგობის უფლებას, როგორც რელიგიის და რწმენის თავისუფლებიდან გამომდინარე უფლებას. თუმცა მოგვიანებით ეს პრაქტიკა ეტაპობრივად შეიცვალა და კომისიამ ჯერ სახელმწიფოებს მიანიჭა დისკრეციული თავისუფლება, რომ თავად გადაეწყვეტათ ეს უფლება იქნებოდა თუ არა დაკავშირებული რელიგიის და რწმენის თავისუფლებასთან. უკვე მოგვიანებით სასამართლომ აღიარა, რომ ეს უფლება პირდაპირ გამომდინარეობს რელიგიის და რწმენის თავისუფლებიდან, ხოლო შემდეგ პრაქტიკა იმგვარად განვითარდა, რომ სავალდებულო გახდა არა მხოლოდ უბრალოდ მოხდა ამ უფლების აღიარება, როგორც რელიგიის და რწმენის თავისუფლების არსებითი ნაწილის, არამედ სასამართლომ ალტერნატიული არასამხედრო სამოქალაქო ტიპის სამსახურის არსებობის არსებობა მიიჩნია სახელმწიფოს ვალდებულებად იმისთვის, რომ უზრუნველყოფილი ყოფილიყო რელიგიის და რწმენის თავისუფლებით გარანტირებული ყოფილიყო კეთილსინდისიერი წინააღმდეგობის უფლება. შესაბამისად, აქ ჩნდება ეს მეორე საკითხი, რაც გულისხმობს ალტერნატიული არასამხედრო სამოქალაქო ტიპის სამსახურის არსებობას, რაც წარმოადგენს ფუნდამენტური მნიშვნელობის გარანტიას იმისთვის, რომ ადამიანს ჰქონდეს შესაძლებლობა ისარგებლოს საკუთარი კეთილსინდისიერი წინააღმდეგობის უფლებით. ხშირ შემთხვევაში ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს და კომისიის პრაქტიკაში იყო ისეთი საქმეები, როდესაც რელიგიის და რწმენის თავისუფლების დარღვევა დადგინდა იმის გამო, რომ
მოქალაქეს, რომელსაც სურვილი ჰქონდა, რომ საკუთარი წამსთან გამომდინარე უარი ეთქვა სამხედრო სავალდებულო სამსახურზე და მის ნაცვლად გაევლო სამოქალაქო ტიპის სამოქალაქო ხასიათის არა სამხედრო სამსახური, სწორედ აი ამ ტიპის სამსახურის არარსებობა მიჩნეული იქნა რელიგიის რწმენის თავისუფლების სარგებლობის ხელშეშლად, რელიგიის რწმენის თავისუფლების დარღვევად. შესაბამისად, სახელმწიფოები ვალდებული არიან არა უბრალოდ თეორიულად აღიარონ ის, რომ ადამიანს აქვს კეთილსინისიერი წინააღმდეგობის უფლება სამხედრო სავალდებულო სამსახურის მიმართ, არამედ შეიმუშაონ სათანადო მექანიზმები იმისთვის, რომ მათ შეძლონ შესაბამისი სტატუსის მოპოვება, ანუ კეთილსინისიერი წინააღმდეგობის მქონე პირის სტატუსის მოპოვება და ასევე შეძლონ ალტერნატიული არასამხედრო სამოქალაქო ხასიათის სამსახურის გავლა. აღსანიშნავია, რომ ჩვენ წინა საუბრებში ვახსენეთ, რომ ზოგადად სახელმწიფოს არ გააჩნია ლეგიტიმური უფლებამოსილება, რომ შეამოწმოს ადამიანის რწმენის შინაარსი ან მისი გულწრფელობა, ზოგადად ასეთი უფლებამოსილება სახელმწიფოს არ გააჩნია, თუმცა ისეთ შემთხვევებში, როდესაც ადამიანის რწმენა გარკვეულ უპირატესობებს ან გარკვეულ შეღავათებთან არის დაკავშირებული ისეთ შემთხვევებში, როგორც არის სამხედრო სავალდებულო სამსახურიდან გათავისუფლება, სახელმწიფოს ენიჭება გარკვეული შეფასების თავისუფლება, თუმცა არა ფართო და არა შეუზღუდავი, არამედ საკმაოდ შეზღუდული, შემოფარგლული თავისუფლება, რომლის ფარგლებშიც მას შეუძლია დაადგინოს ზოგადი კრიტერიუმები, რა კრიტერიუმის მიხედვითაც შემოწმდება კეთილსინისიერი წინააღმდეგობის გამწევი პირის რწმენის შინაარსი და ასევე ამ რწმენის გულწრფელობა. ეს კრიტერიუმები უნივერსალური ფორმით ჩამოყალიბებული არ არის, თუმცა სასამართლო პრაქტიკიდან გამომდინარე შეიძლება ჩვენ გარკვეული ფორმულით, ასე ვთქვათ, გადმოვცეთ ეს კრიტერიუმები, პირველ რიგში სამხედრო სამსახურის ბუნებასა და მის გავლაზე უარის საფუძვლად მითითებულ წამს შორის უნდა არსებობდეს ცხადი და დაუძლეველი კონფლიქტი. რაც გულისხმობს, რომ წამსი, რომელსაც პირი მიუთითებს კეთილსინისიერი წინააღმდეგობის საფუძვლად, რეალურად უნდა ეწინააღმდეგებოდეს ადამიანის მიმართ მომაკვდინებელი ძალის ნებისმიერი ფორმით გამოყენებას. ეს პირველი კრიტერიუმი ზოგადი შეფასებისთვის, ხოლო მეორე კრიტერიუმი არის თვითონ პირის რწმენის ასე ვთქვათ შეფასება და ეს შეგვიძლია ასე ჩამოვაყალიბოთ, რომ სამხედრო სამსახურის გავლაზე უარის გამცხადებელ პირს უნდა გააჩნდეს მითითებული წამსის ღრმა და გულწრფელი რწმენა. ეს გულისხმობს, რომ ის ამ წამსით უნდა ხელმძღვანელობდეს არა მხოლოდ სამხედრო სამსახურთან მიმართებით, არამედ ყველა შესაბამის სფეროში ის უნდა ეფუძნებოდეს სწორედ ამ ღირებულებებს, რათა თავიდან იქნეს აცილებული ამ უფლების ბოროტად გამოყენება და კონსტიტუციური თუ სამართლებრივი ვალდებულებებისთვის თავის არიდება იქნეს გამორიცხული. ეს რაც შეეხება კეთილსინისიერ წინააღმდეგობასთან დაკავშირებულ ზოგად საკითხებს, ჩვენთვის ასევე მნიშვნელოვანია ის, რომ საქართველოს კანონმდებლობა ამ მხრივ საკმაოდ კარგად არის მოწესრიგებული. პირველ რიგში უნდა აღინიშნოს ის, რომ საქართველოში არსებობს სპეციალური კანონი არასამხედრო ალტერნატიული შრომით სამსახურის შესახებ, რომელიც ითვალისწინებს როგორც ამ უფლებას, ანუ კეთილსინისიერი წინააღმდეგობის უფლებას, ასევე ითვალისწინებს სწორედ აი ამ სამოქალაქო ტიპის სამსახურის მოხდის ფორმას. მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს კანონმდებლობა, ეს სპეციალური კანონი არასამხედრო ალტერნატიული შრომით სამსახურის შესახებ, კეთილსინისიერ წინააღმდეგობას უკავშირებს სწორედ რწმენისა და აღმსარებლობის თავისუფლებას, ანუ როგორც ვახსენეთ, მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს კონსტიტუციაში ეს პირდაპირ არ არის გათვალისწინებული, საქართველოს კონსტიტუციის მე-16 მუხლი პირდაპირ ამ უფლებას რელიგიის რწმენის თავისუფლებას არ უკავშირებს, აი ამ სპეციალური კანონით არის ეს
ეს გამოტოვება ასე ვთქვათ შევსებულია სწორედ ამ სპეციალური კანონით. კანონი ასევე ითვალისწინებს იმ პროცედურებს, რა პროცედურებითაც უნდა მოხდეს კეთილსინდისიერი წინააღმდეგობის გამწევი პირისთვის შესაბამისი სტატუსის მინიჭება და არასამხედრო ალტერნატიული შრომით სამოქალაქო სამსახურის, სამოქალაქო ტიპის სამსახურის გავლა. პროცედურული თვალსაზრისით მარტივად რომ ავხსნათ წევანდელი პირი, რომელსაც მიუღა გაწევა, ასე ვთქვათ, სამხედრო სავალდებულო სამსახურში, სარგებლობს უფლებით, რომ გამწევ კომისიას მიმართოს და განაცხადოს, რომ მისი რელიგიური მრწამსი, ან ფილოსოფიური ზოგხედელობა, ან სინდისი ეწინააღმდეგება ამ სამხედრო სავალდებულო სამსახურს. შემდეგ უკვე გამწევ კომისიას აქვს უფლებამოსილება, რომ აი იმ კრიტერიუმების შესაბამისად, რაც ზემოთ ვახსენეთ, შეამოწმოს ეს მრწამსი, ეს კეთილსინდისიერი წინააღმდეგობის საფუძვლები და შესაბამისი დასკვნა გადაუგზავნოს სახელმწიფო კომისიას, რომელიც ასევე ამ დასკვნაზე დაყრდნობით და ამ წინააღმდეგობის გამწევი პირის თანამონაწილეობით, მისი გამოკითხვით ასევე შეისწავლის ამ საკითხს და ბოლოს შესაბამისი მინისტრის გადაწყვეტილებით პირს მიენიჭება კეთილსინდისიერი წინააღმდეგობის გამწევი პირის სტატუსი და ჩაირიცხება ასევე კანონით და შესაბამისი ნორმატიული აქტებით გათვალისწინებულ ალტერნატიულ სამოქალაქო სამსახურში. რაც შეეხება უშუალოდ ამ უკანასკნელს, ანუ ალტერნატიულ შრომით სამსახურს, აქ მნიშვნელოვანია რამდენიმე საკითხი. პირველ რიგში მნიშვნელოვანია ის, რომ ეს სამსახური თავისი შინაარსით და თავისი არსით უნდა იყოს სამოქალაქო ბუნების, ყოველ მხრივ უნდა იყოს სამოქალაქო ბუნების, არ შეიძლება ის დაკავშირებული იყოს რაიმე ფორმით სამხედრო სტრუქტურებთან და ასევე იმ მიზნით, რომ ამ სამსახურის გავლით არ მოხდეს სამხედრო სამსახურისთვის თავის არიდება, როგორც წესი, ალტერნატიული შრომით სამსახური არის უფრო ხანგრძლივი, ვიდრე სამხედრო სავალდებულო სამსახური. აი ეს საკითხები არის ფუნდამენტური და ძირითადი საკითხები კეთილსინდისიერ წინააღმდეგობასთან დაკავშირებით და შეგვიძლია დასკვნის სახით ვთქვათ, რომ კიდევ ერთხელ გავიმეოროთ, რომ კეთილსინდისიერი წინააღმდეგობა არის რელიგიისა და რწმენის თავისუფლების განუყოფელი ნაწილი, გამომდინარეობს ამ უფლებიდან. წინააღმდეგობა შეიძლება განპირობებული იყოს როგორც რელიგიური მრწამსით, ასევე არარელიგიური ფილოსოფიური სოფხედელობით, როგორც არის თქვათ პაციფისტური სოფხედელობა, ასევე ადამიანს შეიძლება სინდისი, რაც პრინციპში სინდისის მიერ კატეგორიაა და არ არის აუცილებელი, რომ კეთილსინდისიერი წინააღმდეგობა იყოს ყველა შემთხვევაში რელიგიური დოქტრინიდან გამომდინარე. ბოლოს კიდევ ერთხელ უნდა აღვნიშნოთ, რომ ეს უფლება არის ღრმად ინდივიდუალური ხასიათის, იმ შემთხვევაშიც კი, როდესაც კონკრეტული რელიგიური დოქტრინა გულისხმობს ასეთ წინააღმდეგობას, ასეთ შემთხვევაშიც კი მხოლოდ ის ფაქტი, რომ ადამიანი მიეკუთვნება ამა თუ იმ რელიგიას, შესაძლოა ეს არ იყოს საკმარისი და აუცილებელი გახდეს იმის შემოწმება, რამდენად გულწრფელად სწამს ადამიანს ასეთი წინააღმდეგობის, რამდენად გულწრფელი ასეთ წინააღმდეგობაში, ან პირიქით შესაძლოა კონკრეტული რელიგიური დოქტრინა, ან ფილოსოფიური მოძღვრება ამ წინააღმდეგობას პირდაპირ და სავალდებულო ფორმით არ ითხოვდეს, მაგრამ ადამიანს წინააღმდეგობის გამწევ პირს უფრო მკაცრი დამოკიდებულება ჰქონდეს ამ საკითხთან მიმართებით, შესაბამისად ის ფაქტი, რომ რელიგიური ან ფილოსოფიური მოძღვრება ასეთ ვალდებულებას, მის მიმდევარს, მის მაღიარებელს არ აკისრებს, თავისთავად არ გულისხმობს, რომ ადამიანს არ შეიძლება მიენიჭეს კეთილსინდისიერი წინააღმდეგობის უფლება. მეორე მხრივ ეს პერსონალური ასპექტი იმაშიც ვლინდება, რომ თუკი რელიგიისა და თუკი კონკრეტული რელიგიური დოქტრინის საფუძველზე ადამიანს მიენიჭება კეთილსინდისიერი წინააღმდეგობის გამწევი პირის სტატუსი და გათავისუფლდება შესაბამისი ვალდებულებიდან, ამ უფლებას რომ არ ქონდეს ინდივიდუალური ხასიათი და იყოს თქვათ კოლექტიური ბუნების, ეს გამოვლინდებოდა შემდეგში, რომ ამ რელიგიის მიმდევარი ნებისმიერი პირი ავტომატურად იქნებოდა გათავისუფლებული შესაბამისი ვალდებულებებიდან.
აი ეს ძირითადი საკითხებია, რაც კეთილსინდისიერის წინააღმდეგობის უფლებას უკავშირდება, როგორც აღნიშნეთ, ამ მხრივ არის ძალიან მდიდარი გამოცდილება კონვენციის ორგანოების პრაქტიკაში, როგორც ადამიანის უფლებების კომისიის, ასევე ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს ფარგლებში განხილული საქმეების თვალსაზრისით. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ჩვენ გვაქვს სპეციალური კანონი ამ სფეროში და ასევე გვაქვს საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება, რომლის თანახმადაც სამხედრო სავალდებულო სამსახურს გაუთანაბრდა სარეზერვო სამსახური და საკონსტიტუციო სასამართლომ მიიღო გადაწყვეტილება, რომ ადამიანის პირს უფლება აქვს კეთილსინდისიერის წინააღმდეგობის უფლებით ისარგებლოს როგორც სამხედრო სავალდებულო სამსახურთან მიმართებით, ასევე სარეზერვო სამსახურთან მიმართებით. ამ უშუალოდ ამ გადაწყვეტილების გარდა საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებაში აღწერილია უამრავი ფუძემდებლური საკითხი და პრინციპი ამ კეთილსინდისიერის წინააღმდეგობასთან დაკავშირებით და შესაბამისად ის ამ უფლების გასაანალიზებლად და გასაცნობად ძალიან სასარგებლო წყაროა. პრინციპში აქ შეგვიძლია შევწყვეტოთ საუბარი კეთილსინდისიერის წინააღმდეგობასთან დაკავშირებით და შემდეგი საუბრებიდან გავაგრძელოთ უკვე რელიგიისა და რწმენის თავისუფლების სხვა პერსონალური ასპექტების მიმოხილვა.